მოგესალმებით ყველას, მე ვარ ლაკ ბოი, მოკლედ მეგობრებო, დაახლოებით ერთი თვე არის რაც ჩემს არხზე ახალი ვიდეო არ დადებულა, რა იყო ამის მიზეზი? ამის მიზეზი ის იყო, რომ როგორც უკვე იცით, ჩემი ბოლო ვიდეო გასდა 1 მილიონ ნახვას, რამაც გამოიწვია ჩემი ფსიქიკის შერყევა და შემდგომ მოათავსეს ხონის ფსიქიატრიულ კლინიკაში, იქ ვიყავი დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში, შემდგომ გამომწერეს და ახლა სახლში გავდივარ მკურნალობას. ამ ვიდეოს და ჩუმაწერ და იმედია ვერავინ ვერ შემოჩუ. ლუკა! ლუკა! ლუკა ნემსი გიწევ. მე დაგერე. მოდი დაგა. მოგესალმებით ყველას, მე ვარ ლაკ ბოი. ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლაკ ბოი. მოკლედ მეგობრებო, დღეს მე ვაპირებ ვისაუბრე ჩემს ერთ-ერთ სიმღერაზე, სახელწოდებით პირბადე. პირბადე. და სანამუშაო ვიდეოს თემაზე გადავიდოდ, მამამდე გეტყვით, რომ ჩემი დღევანდელი ვიდეო და სპონსორა კლუბ შოპ მაის მაღაზია, ბეჭდავს როგორც მაისურებზე, ასე ჰუდებზე, კებებზე და სხვა უამრავ ნივთზე. თქვენ გევალებათ ხოლმე ხოლმე გაუგზავნოთ თქვენთვის სასურველი ფოტო და არჩიოთ ნივთი. ამ მაღაზიის მისამართის ლინკი აუთლოდად იქნება აღწერაში. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ დღევანდელ თემაზე, რაც დაკავშირებული არის ჩემს სიმღერასთან. რატომ გადავწყვიტე ამ სიმღერის ჩაწერა? რატომ მაინც და მაინც ღორის გრიპი? იყო თუ არა ყველაფერი გათვლილი? იცოდა თუ არა ავტორმა რომ თავისი ვიდეო დესმე მიაღწევდა 1 მილიონ ნახვას? და იყო თუ არა ის სულწუაზე როცა ამ ყველაფერს აკეთებდა? როდესაც გადავწყვიტე ამ სიმღერის ჩაწერა, ქვეყანაში იყო ძალიან რთული ვითარება. ქუჩაში ხალხის უმეტესობა მოძრაობდა პირბადე. პირბადე. მე კი ჩემთვის ერთშვენიერ დღეს ვიჯექი ოთახში, ფანჯარასთან და თავში მერტყამდა უამრავი აზრი. მაგრამ ამ აზრები და მხოლოდ და მხოლოდ ერთმა მიიქცია ჩემი ყურადღება, რაც დაკავშირებული იყო სწორედ სიმღერის ჩაწერასთან. და იმ დღიდანვე აქტიურად დაიწყო მუშაობა ჩემი ახალი იდეის განხორციელებაზე. სიმღერა უნდა ყოფილიყო რაღაც აქტუალურ თემაზე, სამწუხაროდ მე იმ პერიოდში ღორის გრიპზე აქტუალური თემა არ მეგულებოდა და საბოლოოდ გადაწყდარო სიმღერა სწორედ მასზე ყოფილიყო. ტექსტი იწერებოდა დაახლოებით 2 დღის განმავლობაში. მართალია თვითონ ტექსტი იყო ძალიან მარტივი, მაგრამ რთული იყო მისი მელოდიასთან თანხვედრა ამავდროულად გარითმა და საბოლოოდ ერთ კვირაში უკვე სიმღერა აიწყო და ამის შემდგომ უკვე დაიწყეთ კლიპის გადაღება. დედა კლიპის გადაღება გაგრძელდა 2 დღის განმავლობაში და საბოლოოდ ყველაფერი დასრულდა 2 კვირაში და მოვიდა დრო რომ ეს ყველაფერი დამედო YouTube-ზე, მაგრამ სანამ YouTube-ზე დავდებდი, მე კიდევ ერთხელ დაფიქრდი იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლებოდა ეს ყველაფერი ხალხს არ მიეღო იუმორის სახე და წამოსულიყო ნეგატიური კომენტარები, მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი მაინც იმ 2 კვირიან მოწვალებამ შრომამ გადაწონა და მაინც გადავწყვიტე რომ ეს სიმღერა დამედო და დადებისთანავე წამოვიდა ძალიან დადებითი კომენტარები და მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება. დაახლოებით 2 კვირაში ვიდეოს ჰქონდა უკვე 9.5 მილიონი ნახვა და 10000 ლაიკი. ვიდეო გავრცელდა არა მარტო YouTube-ზე, არამედ სხვა უამრავ სოციალურ ქსელში. აგრეთვე YouTuber-ებმა და არა მარტო YouTuber-ებმა გააკეთეს კომენტარები. და რა თქმა უნდა, ეჭვია რომ ის არეპარება ამ კვირაში. ტრენდი უბრალოდ ააფეთქეს. ცხოვრობ ნაკირავებში. ლაკ ბოიმა ქართული YouTube-ი ააფეთქა, ბლინ. პირბადე. პირბადე. ერთ თვეში, ზუსტად ერთ თვეში ვიდეო ავიდა 1 მილიონ ნახვაზე, რითაც ჩემი ბიზნესის ნახევარი უკვე განხორციელდა, რადგან მე როდესაც დავიწყე YouTube-ერობა, მქონდა მხოლოდ და მხოლოდ ორი მიზანი. პირველი, ასულიყო ჩემი ვიდეო 1 მილიონ ნახვაზე, რაც უკვე მოხდა, და მეორე მიზანი იყო და არის ავიდე 100000 გამომწერზე, რაც იმედია ჩვენ წელთაღრიცხვამდე მოხდება. იმედი მქონდა რომ მოდესღაც ავიდოდა ჩემი ვიდეო 1 მილიონ ნახვაზე, მაგრამ ასე მალე თუ მოხდებოდა ეს ყველაფერი ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რადგან ზოგადად იყო ქართველი YouTuber-ი და ჩემ ვიდეოს კონდეს 1 მილიონი ნახვა, ეს ძალიან იშვიათია და თითქმის შეუძლებელიც. ამ სიმღერას ღერიან არა აბაზანაში, არამედ ლიფტში. პირბადე! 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 ასევე ამ სიმღერას ღერიან და უსმენენ მანქანებში. და საომავად იგეგმება ამ სიმღერის სკოლის პროგრამაში შეტანა. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო რაც ჩემს სიმღერასთან დაკავშირებით მინდოდა რომ მეთქვა. ახლა კი რაც შეეხება ჩემს საომავლო გეგმებს, ახალი სიმღერა არის ჩაწერილი, ამ დღეებში ვაპირებ სოფელში წასვლას და სავარაუდოდ იგადავიღებ ახალ კლიპს, ასე რომ ელოდეთ სიახლეებს. და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონათ, მაშინ აუცილებლად დალაიქეთ და კომენტარი გამიწერეთ ჩემი არხი ლაკ ლაკ ლაკ. ბუ! მოვალ შეხოთ რა.